მეცნიერება კაცობრიობის ერთადერთი რელიგია. არტურ კლარკი მწერლებთან, იაზეკ აზიმოვსა და რობერტ ჰაილაინთან ერთად შედიოდა სამეცნიერო ფანტასტიკის დიდ სამეულში. ხატრული და პუბლიცისტური ნაწარმოებების ავტორი, ფუტუროლოგი და გამომგონებელი იყო, რომელიც ცდილობდა გაესწრო დროისთვის და დაენახა ახალი საუკუნეების მოვლენები. არტურ ჩარლს კლარკი. ამას კიდევ დამტკიცება უნდა, რომ გონება გადარჩენისთვის რაიმენაირ სარგებლობას წარმოადგენს. საკმაოდ უადგილოა ამ პლანეტისთვის დედამიწის დაძახება, როცა ნათელია, რომ იგი ოკეანია. არსებობს ორი შესაძლებლობა: ჩვენ ან მარტო ვართ სამყაროში, ან არა, და ორივე მათგანი ერთნაირად შემაშფოთებელია. ის, რაც ერთხელ მოხდა დედამიწაზე, სამყაროში მილიონჯერ უნდა განმეორდეს. მეცნიერული სამყაროსთვის ეს რწმენის საკითხია. მხოლოდ იმას, ვინც უგუნურია, აღაშფოთებს გარდაუვალი. რაც უფრო სრულყოფილია ინფორმაციის გადაცემის ტექნიკა, მით უფრო ჩვეულებრივი, მსგავსი და უფერული ხდება მისი შინაარსი. თუ ბავშვებს ინტერესები აქვთ, მაშინ განათლება მიიღება. დარწმუნებული ვარ, რომ სამყარო სავსეა გონიერი სიცოცხლით, მაგრამ ის მეტისმეტად გონიერია იმისათვის, რომ აქ მოვიდეს. ადამიანის წესიერების საუკეთესო საზომს მისი საშემოსავლო გადასახადი არ წარმოადგენს. ეს მის სასწორში ნულის მაჩვენებლის დარეგულირებაა. მანქანა ირჩევს მხოლოდ თქვენთვის საჭირო ინფორმაციას ბიბლიოთეკაში და არა იმ ნაგავს, რომელსაც თქვენ იღებთ, როცა 2-3 გირვანქის მერქანს გაზეთს ყიდულობთ. პოლიტიკა ეს შესაძლებლობის ხელოვნება. სწორედ ამიტომაც პოლიტიკით მეორე ხარისხოვანი თავებია დაკავებული. გენიოსები ცდილობენ შეუძლებელს გაუმკლავდნენ. მე ტელევიზორისთვის ახალი განსაზღვრება აღმოაჩინე. ეს აპარატია, რომელიც მხატვრისა და მაყურებლის ურთიერთგაგებას უშლის ხელს. პირველი კანონი: თუ დამსახურებული, მაგრამ ღრმად მოხუცებული ამბობს, რომ რაიმე შესაძლებელია, ის თითქმის უეჭველად მართალია. თუ ის ამბობს, რომ რაიმე შეუძლებელია, იგი თითქმის აშკარად ცდება. მეორე კანონი: შესაძლებელი საზღვრების დადგენის ერთადერთი საშუალება ამ საზღვრების ფარგლებს მიღმა ნაბიჯის გადადგმის მცდელობაა. მესამე კანონი: ნებისმიერი საკმაოდ განვითარებული ტექნოლოგია მაგიისგან განურჩეველია. გამოიწერე და გაუზიარე შენს მეგობრებს საინტერესო ადამიანების ნაზრევი. არხზე შენ ხარ მნიშვნელოვანი.